მოგესალმებით, მეგობრებო, იუპიტერი ლომში გადადის და რას მოგვიტანს იუპიტერი? ცოტა ჩავშლი დღეს, ცოტა ნიშნებზე ვილაპარაკებ, ენერგეტიკაზე ვილაპარაკებ, სახლების სისტემაზე, ვინც იცით ახლა პირად რუკაში, მაგალითად, რომელ სახლში გაგიდით ლომის პირველი გრადუსები, დაახლოებით მათთვის მნიშვნელოვანი იქნება ეს, რომ სახლების მიხედვითაც დავინახოთ, რა ცვლილებებს მოიტანს სფეროში ასტროლოგიაში ჩვენთან სახლებიც არის სფეროები, პირად რუკაში ჩანს ხოლმე სახლების სისტემა, თუმცა ზოდიაქოთი რა შეგვიძლია გავიგოთ ახლა როცა ნიშნებზე ვილაპარაკებთ. ხო იცით რომ პროფესიონალურ დონეზე ასტროლოგიაში, ვინც ცოტა ერკვევა ასტროლოგიაში, ვიცით რომ ზოდიაქოს ნიშანი მზის მდებარეობა რომელიმე ნიშანში, ეს არის ერთი ფრაგმენტი მე ენერგია, მაგალითად თვითგამოხატვა, რომელ ნიშანში არის რა ენერგეტიკის მატარებელი არის და რომელ სახლში, ანუ რომელ სფეროში ავლენს ყველაზე მეტად თავს. დანარჩენი ყველა პლანეტა ფიქტიური წერტილები გვაქვს იქ, მე ამათ შორის კომბინაციები არის. ეს უკვე უფრო დეტალურად გვეუბნება, ვთქვათ, როგორი პერიოდი შეიძლება უფრო ადამიანს ჰქონდეს და ზოგადად როგორი არის პიროვნება, ხო? ეს არის მნიშვნელოვანი. ახლა ლომის ზოდიაქოში მე ჩავწერე იუპიტერზე ვიდეო, რას მოიტანს, რა ენერგეტიკა არის. ხო, იცვლება ენერგეტიკა, კეჩხიბში იყო მთელი ერთი წლის განმავლობაში იუპიტერი და ეს იყო უფრო თვითჩაღრმავება, უფრო საკუთარ შინაგან სამყაროსთან კონტაქტის სურვილი ან ცდელობა, პირადი ცხოვრების დალაგება, იქნებოდა ეს და ემოციური სტრუქტურის დალაგება, პირადი უსაფრთხოება, მაგალითად ოჯახური სფერო, იქ რაღაცნაირად შინაგან ნაჭუჭში ჩაკეტვის პერიოდი იყო, ლომი, ეს აბსოლუტურად სხვა ენერგია არის, ეს არის ცოცხლოვანი ენერგია, ეს არის გარეთ ინიციატივების გამოვლენის პერიოდი. და აი ეს ლომური ენერგია, რომელიც ჩვენთან არქეტიპულ დონეზე ლომი, ეს არის ბრწყინვალება, ეს არის თვითგამოხატვა, ეს არის შენ, აი როგორც იცით, აი რა შემიძლია აბა ვნახოთ, თქვათ, ხო, აი როცა ვამბობ ხოლმე, რომ აი როგორი შესაძლებლობები გვაქვს, როგორი უნარები გვაქვს, თვითგანვითარება არის ლომი, ოღონდ უფრო პოზიტიური ჭრილით არის ლომი გამოვლენილი ზოგადად ასტროლოგიაში. უბრალოდ აქვს ხოლმე მასშტაბოვანი მხარეც, ხო, ვიცით, რომ ყველა ნიშანს თავისი ჭრილოვანი მხარე არის, აქვს, ეს არის ეგო, ეს არის გადამეტება, თვით იუპიტერს ზოგადად ახასიათებს თუ ნეგატიურ ასპექტებში გვიჩნდება პირად პლანეტაში ზევთებთან, ხო? ნათალურ რუკაში ზოგადად ვაჭარბებთ, აი მეტი მინდო და მეტი მეკოცნო და ამ დროს შეიძლება ყველაფერი უფრო კარგად იყოს ვიდრე სხვებთან, მაგრამ მე მქონდეს განცდა რომ მე მეტი მინდო და მეც ვიმსახურებდი, ხო? ანუ იუპიტერის თვითონ ფუნქცია ეს არის პოზიტიური კუთხით გავაფართოვოთ ცნობიერება, ის შევძლო, რაც მაგალითად არ შემეძლო, ეს არის, ნუ აი მეგონა რომ არ შემეძლო, ეს არის ახალი შესაძლებლობების ენერგია, მაგრამ მისი ჭრილოვანი მხარე არის გადავამეტოთ ყველაფერს, ხო? ამიტომ თუ ვიცით, ჩვენ რომელ ნიშანში გადადის, რომელ სახლში იქნება ჩვენ ზოდიაქალურ სარტყელში, შეგვიძლია ვივარაუდოთ, ვიღაცისთვის პოზიტიური იქნება, მაგრამ ვიღაცისთვის ცოტა ნეგატიური, ოღონდ ნეგატიური იუპიტერს მაინც არ ახასიათებს ისე გამოკვეთილად, ხო, მას უფრო აი ისე ვამბობ, გადამეტებისკენ შეიძლება კონდეს მიდრეკილება. ძალიან იშვიათ შემთხვევაში იუპიტერი ყველაფერს ადიდებს და შეიძლება პრობლემებიც გაადიდოს ხოლმე. ოღონდ სატურნისგან განსხვავებით იუპიტერს როგორი გადიდება აქვს იცით, რომ მე ამისგან რაღაც დიდი გაკვეთილი მივიღე. მე აქ გავაცნობიერე რაღაცა მნიშვნელოვანი. სატურნის შემთხვევაში ეს არის მე ვისწავლე, რას ნიშნავს სრული დანაკარგი და სრული კრახი, მაგრამ იუპიტერის შემთხვევაში მე აქ რაღაცნაირად გავდიდრდი, რაღაცნაირად გამოცდილება შევიძინე, ხო? ანუ ყოველთვის იუპიტერს უფრო პოზიტიურ ჭრილში გადააქვს ხოლმე ნებისმიერი ესეთ რთული მომენტებიც კი ამით გამოირჩევა იუპიტერი სხვა პლანეტებისაგან. ახლა, როდესაც პირველ რიგში ვერძზე ვლაპარაკობთ, ვერძისთვის ზოდიაქოსი ვერძზე რო ვილაპარაკოთ, ან მაგალითად ასციდენტი ყავს ვერძში დაახლოებით, ხო, ესე პლუს მინუს რო ვიგულისხმოთ, იმიტომ რომ ეს მარტო მაგითი არ ჯდება ხოლმე, მაგრამ უფრო ვიტყოდი ვერძის ზოდიაქოს ენერგიასთან მზე, ანუ ფაქტობრივად მათი ცენტრალური ფსიქოლოგიური ფიგურის მეხუთე სახლის ცენტრი ეს არის ჩვენთან უკვე თვითგამოხატვა. და მეხუთე სახლში უჩნდება ზოდიაქოთი ვერძებს იუპიტერი. ხაშეს ერთ-ერთი პოზიტიური კომბინაცია არის, იმიტომ რომ მეხუთე სახლი ჩვენთან არის შემოქმედებითი პოტენციალი, ეს არის ბავშვები, ზოგ შეიძლება ვერც კონდეს აი რაღაცნაირად შანსები, ან ბავშვი ეყოლოთ მაგალითად, ან პირად ცხოვრებაში რაღაც ურთიერთობები დაიწყო, იმიტომ რომ მეხუთე სახლი პირადი ურთიერთობებია, სასიყვარულო სფერო არის, სხვათა შორის არის თვითგანვითარებაც, სწავლა იცით როგორი სწავლა, აი
აი ჩემთვის რო ვითარდები სადღაც მაგალითად ზოგისთვის ეს ინვესტიციების თემა იქნება, იმიტომ რომ მეხუთე სახლი ინვესტიციებს მართავს, მაგალითად ინვესტიცია ჩავდო ჩემ თავში, ეს მეხუთე სახლის ენერგია არის, ხო? ჯამში ეს არის სიხარულის სახლი, ეს არის ბედნიერების სახლი, ფინანსებისაც სხვათა შორის გარკვეულწილად და შარმის და მომხიბვლელობის. თვით გამოხატვას როგორ ვახდენთ, მეხუთე სახლი აჩვენებს ხოლმე აქ და იუპიტერი რატო არის მნიშვნელოვანი ახლა ვერძებისთვის, რომ ყველაზე პოზიტიურ კომბინაციაში გადადის, ხო, იმიტომ რომ მეხუთე სახლი ჩვენთან საკმაოდ დადებითი არის. იმითი არის მნიშვნელოვანი, რომ ახლა ვერძებს სატურნიუსით პირველ სახლში სატურნი ჩვენთან შემზღუდველი პლანეტა არის, ნეპტუნიც არის პირველ სახლში, მაგრამ სატურნი ნეპტუნი ძალიან ფარულად მოქმედებს, ვერც კი ვამჩნევთ ხოლმე ფაქტიურად სატურნის აი ნეპტუნის მოქმედებას, მაგრამ სატურნის მოქმედება ეს არის საკმაოდ საგრძნობი ხოლმე ამ შემთხვევაში და ეს არის შეფერხება. ანუ იძულებითი გარჩერება ან დაფიქრება მაგალითად, ხო, ეგო არის მზე და ამ ეგოს არტყმობს ხოლმე სატურნი ხო ამ შემთხვევაში. მაგრამ მაინც პოზიტივი რა არის, რომ აი იძულების მიღმა შეიძლება იყოს თან ბავშვებთან დაკავშირებით ხსიახლეები, კარგი შანსები, მაგალითად, შვილოსნობა იქნება ეს თუ კარგი განვითარება, გაფართოება მაგალითად, როგორი კუთხით იცით, მეხუთე სახლი არის რამდენადმე ცხოვრებაში ვერთობი, რამდენადმე შემიძლია საკუთარ თავთან, საკუთარი თავის გამოხატვა, ხო? და დავინახოთ ყველაფერი როგორც შემოქმედებითი იმპულსი. აი ამ შანსებს იძლევა ახლა იუპიტერი. თან ლომი ხო ესეც თვით გამოხატვა არის და მეხუთე სახლის თვით გამოხატვა არის და ეს ძალიან კარგი შანსები არის ვერძებისთვის სიხარული, სიყვარული და თვით განვითარება და რაღაცნაირად განავითარონ ამ ერთი წლის განმავლობაში, იმიტომ რომ სატურნიდან პირველ სახლში მისდით, ცირთულეების, იძულებაც, შეფერხებაც თან სდევთ, მაგრამ აქაც შანსი ეძლევა ძალიან ბევრისთვის შეიძლება იყოს უფრო ხო გევნებით ბავშვები, თვით გამოხატვა, ლიდერული უნარების გამოვლენა და პასუხისმგებლობების აღება. მეხუთე სახლის და ლომის ზოგადად პასუხისმგებლობებთან არის დაკავშირებული, ოღონდ უფრო შემოქმედებითი პასუხისმგებლობები, როცა რაღაც აი მნიშვნელოვანს ვიღებ ჩემ თავზე, ხო, რაღაც ჩემთვის მნიშვნელოვანს ვიღებ ჩემ თავზე. ეს არის უფრო ვერძებისთვის. ან ვისაც მეხუთე სახლში გასდის ტრანზიტული იუპიტერი, ხო, აი შეესდით. მეხუთე სახლში გააფართოვებს მეხუთე სახლის ტენდენციებს. ეს არის აქ მნიშვნელოვანი. ეხლა კუროს ზოდიაქოს ნიშნებს გადასცით, სხვა შორის ერთ-ერთი შეიძლება ვთქვათ პოზიტიური ტრანზიტი იყოს, იმიტომ რომ მეოთხე სახლის არის სახლი პირდაპირ ჩვენთან და იუპიტერი გააფართოვებს სახლის თემებს. შეიძლება ვიღაცა ბინა შეიძინოს, შეიძლება გაფართოვდეს სახლში, შეიძლება შენაძენი იყოს რომ ბავშვის ასევე, იმიტომ რომ ეს არის ოჯახში მატება. კარგი შანსები არის ამისი, ხო? მატება ოჯახში. სადღაც შეიძლება მემკვიდრეობა, ზოგთან მემკვიდრეობა იყოს, ზოგთან შემოსავლები გაიზარდოს, ასევე ოღონდ შემოსავლები როგორ იცით, აი ოჯახს რო ხმარდება. ან ვინისთვის არის ეს მნიშვნელოვანი, სადღაც ხო აი მაგალითად გავიფართოვე ოჯახური კერა. და ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყოს თვითჩაღრმავება, აი ჩემი სიმყუდროვე რამდენად მქონდა მოდი ახლა გადავაფასოთ, ხო? აი იუპიტერი მოიტანს ახალ შესაძლებლობებს, რამდენად შემიძლია მე ავიღო პასუხისმგებლობები ჩემს პირად კომფორტზე, ვარ კომფორტულად სახლში თუ არა ვარ. ზოგისთვის შეიძლება პირდაპირ ემიგრაციის მაჩვენებელიც იყოს, იმიტომ რომ მეოთხე სახლი ფართოვდება იუპიტერით, უცხოეთის ენერგიით და შეიძლება კონდეთ პირდაპირ მოგზაურობისკენ მიდრეკილება, ანუ უცხოეთში აი სადღაც გარემოს შეცვლა, ხო? აი ეს კუროებისთვის ეს მნიშვნელოვანი იქნება. თან კურო ზოდიაქოს, აი ესე თუ ცალკე ზოდიაქოზე ავიღებთ, ურანი გადაუვიდათ ახლა უკვე, მაგრამ შევიდა ქირონი კუროში. და ეხლა ეს რას მოიტანს? ქირონი ჩვენთან ეს არის გაურება, ზოგადად ეს არის მკურნალობა, ჭრილობები, გაურება როგორ იცით, აი ქირონი გვთავაზობს განსხვავებული კუთხით შევხედოთ რაღაცებს. ცხოვრებაში მაგალითად შეიძლება იყოს, რომ აი გასაღები არის ქირონის სიმბოლო. აი მიუდგეთ ესე, სხვანაირად გავიგოთ მაგალითად, სხვანაირი აი რაც აქამდე არ გაგვიკეთებია, ესეთ რაღაც გავაკეთოთ და გასაღებს რომ მოვარგებთ და რომ გაიხსნება უკვე კარები. აი ესეთი სიმბოლო არის ქირონის და ახლა ვინც პირველ გრადუსებზე არის, მაგალითად კუროს ნიშანი, ვისაც ზე პირველ გრადუსებზე აქვს. აი მათში შეიძლება ქირონის ხასიათი წამოუვიდეთ უფრო, მოერგონ
გარემოს კარგად. თვითონ ქირონი კუროში ერთ-ერთი ყველაზე კარგი მდებარეობა არის, ძლიერი მდებარეობა არის, იმიტომ რომ ქირონს უყვარს ესე მორგება, სხვადასხვა სახის ჩვენება, მოდი ესე ვთქვათ. სხვა მხრიდან დანახვა პროცესების, მაგრამ ამავე დროს მნიშვნელოვანი არის ქირონისთვის არის ის ჭრილობები, რამდენად თან კუროში ეს რა არის, რამდენად ვარ მატერიალურად ყარად, რამდენად შემეძლია მე სადღაც სტაბილურობა მქონდეს ცხოვრებაში. ანუ შეიძლება ზოგიერთ კუროს გაუაქტიუროს ჭრილობა ფინანსებთან დაკავშირებით. ან პირიქით დაეხმაროს მათ აი ამ ფინანსური თუ მატერიალური თუ შინაგანი კომფორტის და სიმშვიდის პოვნაში არასტანდარტული გზებით. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ნაკლებად მგონია რა ხარ ნეგატიური გავლენა მოახდინოს, უფრო პოზიტიური მგონია, იმიტომ რომ კურნავს ფაქტიურად ქირონი აქვს სერიოზულ ჭრილობებს, ოღონდ არასტანდარტული გზებით. მაგრამ ეს არასტანდარტული გზები რა არის? შეიძლება მისცეთ ის ინსტრუმენტები, რომელიც აქამდე არც გქონიათ. აბსოლუტურად სხვა ფოკუსით და სხვა კუთხით შეხედონ საკუთარ უსაფრთხოებას მაგალითად, ხო? ეს ძალიან მოკლედ რო გითხრათ ამ დროს, კუროებისთვის ეს ცოტა მნიშვნელოვანი არის, ოღონდ ვისაც უერთდება. ეხლა პირველ გრადუსებზე ქირონი, ეხლა ვისაც ბოლო გრადუსებზე არის, იქამდე ჯერ 7 წელი უნდა იაროს ქირონმა, მაგრამ თვითონ ენერგეტიკას ეს ნიშანი თვითონ მზის ნიშანი ამას დაიჭერს. ეს არის აქ მნიშვნელოვანი. ვისაც პირველ გრადუსებზე ყავს ნებისმიერი პლანეტა კუროში, მათთანაც იგივეს მოიტანს. ახლა თუ ვენერა არის პირველ გრადუსებზე, ქირონი მოიტანს აი ამ ვენერას თემების განკურნებას. მაგალითად შეუქმნის პირობებს, როდესაც მე თუ რამე უსაფრთხოებას ან გრძნობებთან დაკავშირებით მქონდა რაღაც შინაგანი ტრავმები, შეიძლება მომეცეს შანსი გასაღები სიტუაციურად, რომ ეს მოვარგო რაღაც სხვა მეთოდით, მოვარგო გასაღები, ხო ამ ყველაფერს. ყოველ შემთხვევაში ქირონი სხვა კუთხით გვანახებს რაღაცებს ხოლმე. და როდესაც ახლა ურანი გადავიდა უკვე კუროდან, ეს სერიოზულია, ეს რყევების პერიოდი კუროსთვის ზოდიაქოზე თუ ვილაპარაკებთ, ეს დასრულდა და ბევრად უკეთესად უნდა იგრძნან თავი ახლა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. და მეოთხე სახლი საკმაოდ პოზიტიური არის ამ მხრივ, რომ ეს არის ფესვები, ეს არის შინაგანი კომფორტი, ეს არის შინაგანი თვითრეფლექსია და თვითშაღრმავება. ზოგისთვის თერაპიულად იქნება ეს მნიშვნელოვანი პერიოდი, ზოგისთვის შეიძლება ოჯახი გახდეს დასაყრდენი მათთვის. ეს ოჯახური შინაგანი საყრდენი გაიზარდოს, ოჯახის წევრები მეუღლე იქნება, შვილები იქნება. ეს ურთიერთმხარდანჭერი პერიოდი შეიძლება გახდეს, ხო? და ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება გაადიდოს პრობლემები და აქ გამოჩნდეს პრობლემა, რა მქონია ამდენი ხანი და ამ პრობლემებმა მე რაღაც დიდი გამოცნობიერებინოს, ხო? თურმე არ მქონია ხარდაჭერა, თურმე შეიძლება ოჯახში შემექმნას რაღაც პრობლემები და მივხვდე, რომ მე რაღაცას არ ვაკეთებდი სწორად. ზოგადად ამისთვის არის ხოლმე იუპიტერის ენერგია. ეხლა რაც შეეხება ტყუპებს, ტყუპებისთვის სხვათა შორის მიუხედავად იმისა, რომ ურანი არის უკვე ტყუპების ზოდიაქოში გადასული, მაინც მესამე სახლი იუპიტერი გაადიდებს რა, ზოგისთვის იქნება მოძრაობა, მოგზაურობა, სწავლა, განათლება, მესამე სახლი ჩვენთან არის დებიწმები, ნათესავების სწავლა, ეს არის მოგზაურობები ქვეყნის მასშტაბზე უფრო ვამბობ, მიმოწერები, კომუნიკაცია. ზოგიერთი ტყუპისთვის შეიძლება გააქტიურდეს ძალიან სოციალური ქსელები, ზოგმა უფრო გააქტიუროს სოციმედია იქნება ეს, თვითპრეზენტაბელურობა, ზოგმა შეიძლება სასიყვარულო ურთიერთობების კუთხით გაიცნოს ადამიანები იმითი სოციალური ქსელებით, იმიტომ რომ მესამე სახლი მიმოწერები არის ეს, ვირტუალური სამყაროც არის ოღონდ მიმოწერითი კუთხით. აქ გააზრდის შანსებს, თან ლომში არის ეს ყველაფერი და სასიყვარულო ურთიერთობები ერთი მხრივ, მეორე მხრივ შეიძლება ვინმე გამოხატოს სოციმედიაში ძალიან კარგად თავი, კომუნიკაციის სფეროში, ზოგიერთმა შეიძლება ახლა ტყუპებზე რო ლაპარაკოთ, თან ურანი არის მანდ, ხო, ურანი ეს აჩქარებს თან ამ პროცესებს. ერთადერთი მე ცოტა ფრთხილად ვიქნებოდი, არ გადააჭარბონ, რადგანაც ურანის კომუნიკაციის სფეროში არის, არ გადაღალონ თავი. ბევრი ინფორმაციის მოსმენით, იმიტომ რომ იუპიტერი გაზრდის სურვილს ინფორმაციულ ნაკადთან ურთიერთობის, ან კომუნიკაცია უამრავ ხალხთან, ან ჭირდება რაღაცნაირად, ნუ ახლა თუ რაღაც სატურნის ზაბრუნება არა გვაქვს და რაღაცას სადესაწის პერიოდი თუ არა გვაქვს, იმიტომ რომ ეს უკვე საერთოდ სხვა ნაკადი არის, მე ხო აი უბრალოდ ფრაგმენტზე ვლაპარაკობ აქ.
მაგრამ მაინც ზოგადად თუ ვილაპარაკებთ, ეს კომუნიკაცია არის. ეს არის მიმოწერა, მუდმივი ურთიერთობების სურვილი, მოძრაობის სურვილი. ან უბრალოდ შეიძლება მარტო ვიყო, მაგრამ სულ YouTube-ი მქონდეს ჩართული და სულ რაღაცას სწავლობდე, რაღაცას უსმენდე, ხო? და ასე გამოიხატოს იუპიტერმა გაადიდოს ჩემი ეს კომუნიკაბელური სმენითი სივრცე, ხო, ესე რომ ვთქვათ. ახლა ლომის ენერგია ტყუპებისთვის ასევე გაზრდის რას? ზოგიერთისთვის ეს არაჩვეულებრივი პერიოდი არის სოციალური აქტივობისთვის. იქ ფირმა გააკეთონ მაგალითად ან ეს TikToker-ების და იმების ინფლუენსერების თემა რო ვიგულისხმოთ, ვისაც ზოგადად პლანეტები ყავთ ტყუპებში, ხომ? აი მათ პლანეტარულ სისტემაში ეს იქნება მესამე სახლში იუპიტერის ენერგია, ხო? და მათ ძალიან დაეხმარებათ ამ კუთხით. სოციალური აქტივობა მათთვის ძალიან იღბლიანიც შეიძლება აღმოჩნდეს, ხო? განვეთ პირადი ცხოვრების კუთხითაც, კარიერულათაც და თვითშემცნებითაც იხსნება ძირითადად მესამე სახლის სფერო. და მათთვის ეს გამოსაყენებელი პერიოდი არის, მოკლედ შეიძლება გადაეყარონ აი ამ ურთიერთობებს, საჭირო კონტაქტებს გადაეყარონ, რაც უფრო აქტიურად კომუნიკაციაში იქნებიან ჩართულები. ამაზე არის აქ საუბარი. ეხლა რაც შეეხება კიჩხიბებისთვის, კიჩხიბებს სხვათა შორის აი ზოდიაქოთი კიჩხიბებს ყავდათ იუპიტერი ახლა პირველ სახლში. და იცით რა არის იუპიტერი, ხო ვითომ იღბლიანი კომბინაცია საკმაოდ, მაგრამ ზოგადად ახლა მე თვითონაც კიჩხიბი ვარ და რო აანალიზებ რა პერიოდი მქონდა ამ ერთი წლის განმავლობაში. ძალიან ბევრი აი განსხვავებული ჰორიზონტების გახსნის პერიოდი იყო, აი პირადად ჩემთვის და ძალიან ბევრ კიჩხიბსაც ვიცნობ, ვისაც აი მსგავს შეიძლება არაფერი სერიოზული არ მოხდა მათ ცხოვრებაში, მაგრამ სოფხედელობის გაფართოება თითქოს იყო. აქ როგორც წესი ვამბობთ ხოლმე იცით როგორ კომბინაციაზე აი წარმოიდგინეთ მზის ცენტრთან ფაქტობრივად იუპიტერი 12 წლის განმავლობაში არ ყოფილა და ახალ ციკლს უხსნის, ახალ სოფხედელობას უხსნის აქ იუპიტერი მზის ენერგიას, ან ჩვენ თვით გამოხატვას, ხო? და არის ძალიან კარგი პერიოდი აი ამ გადააზრების. აი ამ გაცნობიერებების, რომელიც ახლა სრულდება, მაგრამ გადადის მეორე სახლში. და მეორე სახლი კიდევ უკეთესი არის, იმიტომ რომ მეორე სახლი ეს არის უკვე ფინანსები, ეს არის რესურსები და თვითღირებულება. აი აქ იუპიტერი გაზრდის, შეიძლება ხელფას შეიძლება თვითღირებულებას ვიღაცა თუ მაგალითად საკუთარ თავს აფასებდა ამადამ ფასად, სამსახურებრივად ან ხელფასის კუთხით, ახლა დააფასებს უფრო მეტად. შეიძლება ეს ფინანსურადაც უფრო ის იყოს, რომ აი სადღაც მე მეტ ხელფას ვითხოვ. ან ჩემ მომსახურეობას ვაძვირებ. ან ჩემ თვით შეფასებას ვაძვირებ. ხომ ეს სადღაც გამიფართოვდა ცნობიერება, რომ მე მგონი მეტი ვღირვა. ზოგისთვის ეს შეიძლება იყოს უფრო იცით როგორი რაღაც უფრო განვითარება შესაძლებლობებში, აბა რა უნარები მაქვს, რა შესაძლებლობები მაქვს, იქნებ უფრო მეტი შემიძლია ცხოვრებაში, იმიტომ რომ მეორე სახლი არის ჩემი პირადი რესურსები. ეს არის მე რა უნარები მაქვს, რისი წარდგენაც შემიძლია მე გარემოში და აქედან მოდის ფინანსებიც. ანუ მე თუ თვითღირებულება გამეზრდება, ავტომატურად მიხვდებია ცოტა მეც ვიმსახურებ. აი ეს მეორე სახლი კიჩხიბებისთვის ამ თემას გააქტიურებს და ეს ერთ-ერთი პოზიტიური არის სხვათა შორის ამ მიმართულებით. და დანარჩენ ზოდიაქოებს შემდეგ შემოგთავაზებთ ცოტა ხანში, მალევე, უბრალოდ აქ მინდა რომ ეხა აი ძალიან არ იმას ვქნა, წყვეტა არ მქონდეს მე ან მოკლედ არ დაუთმო სხვა ზოდიაქოს ნიშნებს, იმიტომ რომ მე როიწელება ხოლმე ვიდეო, შეიძლება მე ბოლო ნიშნები მივაფუჩეშოთ და რო ვეცადო რომ ეს არ მოხდეს, აქ მინდა გავაჩერო და კიდევ ერთ დავამატებდი მეორე სახლი იუპიტერელებს, ესე რომ ვთქვათ, კიჩხიბებს. რომ აქ ლომი გაზრდის მათ პრეზენტაბელურობას მეორე სახლი არის ყელის ჩაკრას ეძახით, ცით გამოხატვა. ლაპარაკი, ურთიერთობები ადამიანებთან მეორე სახლი არის. მაქსიმალურად არის პოზიტიური ახლა, როგორც თვით რესურსებზე და თვით შეფასებაზე იმუშაონ კიჩხიბებმა, ახლა თან მნიშვნელოვანი არის უფრო ასევე გამოხატონ თავი.
ეს არ ნიშნავს ტყუპურ ლაპარაკს, მარტელაპარაკს. აქ იგულისხმება გამოხატვა თავის, გამოვთქვათ სათქმელი, ხო, გამოვთქვათ ურთიერთობებში საკუთარი თავი და ეს გაზრდის მინიმუმ პოპულარობას, ხო, იმიტომ რომ იუპიტერი ლომში ეს არის თვით პრეზენტაბელურობა, თვით პოპულარობა და კირჩხიბებისთვის უფრო ეს იქნება საკმაოდ პოზიტივის მომტანი თავისთავად და ერთი ისიც მინდა გითხრათ, რომ ახლა მზე არის უკვე კირჩხიბში გადასული და კირჩხიბებისთვის ბევრად პოზიტიური პერიოდი არის, იმიტომ რომ ზოგადად როცა მზე ტყუპებში არის, კირჩხიბების მზე ხდება მე-12 სახლში უკან. სისუსტის პერიოდი იყო მანამდე, ეს ენერგეტიკულად ესეთი პერიოდი იყო, ცოტა დაფიქრების პერიოდი და არა აქტიურობის. ამზე როდესაც კირჩხიბში გადავიდა, ახლა უკვე თვე აქტიური ხდება კირჩხიბებისთვის და ეს მთელი ერთი თვის განმავლობაში საკმაოდ დრაივი არის კირჩხიბისთვის, უნდა იაქტიუროს მაქსიმალურად, უნდა გამოხატოს თავი და პლუს მეორე სახლი უკვე მთელი წლის განმავლობაში იუპიტერი, ივლის უკვე ამ ზონაში და გამოხატონ თავი. აი, თქვენ სათქმელი და ბევრად უფრო პოზიტიური იქნება მათთვის. დანარჩენ ნიშნებს მალე ჩაგიწერთ და დროებით თუ რამე კითხვები გექნებათ, შეგიძლიათ დაწეროთ ხოლმე და დროებით მეგობრებო.